როგორც ყოველთვის, ისე ხედებით მისი შეგიძლია ფიქსნოთ, ხო, სადავართ. აი. ისე უბრუნდებით ხოლმე ძველ ადგილებს, ჩვენ ტელეფონებს არ ვთიშავთ. აბათიეთ, მაგრამ ეს ასეა. არ ტელეფონს არ ვიცვლი. მოსკოვში შევავიდე, იქაც არ გამოვიცი, მაგრამ ჩართული არის არსებული სისტემა, სადაც კომბინირებული გვაქვს, ხო, ვახსოვს, ხო, იატაკის გათბობა. რადიატორები მართვით იქნება ეს პატრიცემული. ამორთველებით. აი დისტანციურად. შენიერი ოფციაა, ხო, შეგვიძლიაოგი გარემონტებში გავაკეთოთ, აი ეს თავაკები, ხო, იგი წოდებული აქტუატორები. აქტუატორებს რო უძახით ამორთველები, ხო? ლაბნები, რომელიც იქნება აყვანილი. აი ეს ეგრეთ წოდებული პორტი არის. აი ამასაც გაჩვენებთ. ხო, აი არსებული დისტანციურად Wi-Fi უნდა ქონდეს ჯანსაღი. ამ ეგრეთ წოდებული smart მოწყობილობით გვეძლევა იმის საშუალება. გვეძლევა იმის საშუალება, რომ დისტანციურად ვმართოთ, ხო, ვინაიდან იატაკის გათბობის ტემპერატურის მომზადება წყალმარაგებაში კი ბატონო ეს მოხერხდება არსებული თერმოსტატიკული თავაკით, კი ბატონო, მაგრამ წყლის, მაგრამ ტემპერატურის აქვეა ფიქსირება სივრცეში, ეს უკვე ნურას უკაცრავად, ის არის თერმოსტატის სტატუსი. ამიტომ თერმოსტატი პლუს, ხო, იმეწოდებული ამორთველი. ეს თქვენი ეკონომია და ამასობაში ფიქსირებული ტემპერატურა. იგივენაირად რადიატორები არის აყვანილი თერმოსტატებზე სექციურად ოთახებში. ამასაც ვიხილავთ უკვე სურათების სახით დაურთავ არსებული smart ეგრეწოდებული Wi-Fi თერმოსტატები. ჩვენი ოფცია და პლუსი, ძალიან დიდი პლუსი იმაშია, იმაში მიმდინარეობს, რომ ზუსტად აი როცა გარემონტებში შევდივართ, არა გრევების გარეშე შეგვიძლია ეს პატრიცემული ოფციაც პრინციპში შემოგთავაზოთ. სიშული ტუმბოები, ხო, ეს პრინციპში რა ვიცი, სასიხარო რო თქვა. ამასობაში მე ეს არ მიხარია, მაგრამ არსებული არ მიწყიროს კიდე, ხო, იმ კომპანიამ აი პომს, მე რამდენად ვიზახე უკვე ამას. აი პომს, რაღაც ორკვირიანი, ხო, გარანტირებს. მეგონი, რაც ხა იბადება შეკითხები, ხო, ორკვირიანი გარანტია საციკულაციო ტუმბოს. ეს იგივეა, რა ვიცი, აკრემი ვიყიდოთ და ვიზე გადავცვალოთ ერთ კვირაშიო. ჰე? პირველი მეორადი წრე. ხო, ამასობაში აი დამკვეთმასე კითხა, რატო ორნასულზე, ვინაიდან პირველი შეკითხვა პასუხზე, ხო, ამასობაში პასუხის გაცემა გებატონო, ჩვენ არ ვიერაკი გიზნდება, ამასობაში ტემპერატურა ფიქსირებული მოზადებული, იატაკის გათბობა და ამასობაში რადიატორები ერთ და იგივე ტემპერატურა არ იქნება, ვინაიდან ჩვენ ტემპერატურა იატაკის გათბობაში უმეტეს შემთხვევაში გვაინტერესებს 30-35 თუნდაც 25 გრადუსი, რასაც ვერ მივიღებთ რადიატორებში. რადიატორებში 40 გრადუსის ქვემოთ არაფერი, ხო, ის იქნება ფიქცია, ამიტომ 40, 45, 50-60 კი ბატონო მიიღეთ, ამიტომ პირველად წელს ყოველთვის ტრიალებს ამ შემთხვევაში 55-დან 60 გრადუსი, მაგრამ მომზადება თერმოსტატიკული შერევით, თერმოსტატიკული შერევით ორცილდება არსებულ ეგრეთ წოდებულ კონტურებში 35, 40, 45, თუნდაც 25 და 30, რატომაც არა. იქაც პრინციპში ეს მოგვარებადი არის, ხო? არსებულ მიმართულებას კიდევ ეჯერ გვახსოვს, ხო? აქ გვაქვს ეგრეთ წოდებული რეზერვაცია ცხელი წყლის, ეს ნიშნავს იმას, რომ მივიღოთ 12 ლიტრა ამასობაში 12 ლიტრას ვერ ვიგებთ არსებული ორკონტურიანი ქვაბიდან, 7-8 და ამასობაში დავიმატეთ კიდევ 30 ლიტრიანი წყალი, რაც მოგცემს იმას, რომ მოიხსნება დეფიციტი ცხელი წყლის მოხმარებაში. ამასობაში კიდევ ოფცია ის, რომ ქვაბს დაუშავ და არსებულის მომსახურება გვაქვს, მაგრამ ამასობაში ცხელი წყალი გვაქვს. ფილტრი რეცხვადი. ამას ეს ის პრინციპში უკვე 28 საუკუნის სტატუსია, ხო, მაგნიტური ეგრეთ წოდებული, რომელსაც ხო ნებისმიერი დაჟე, ასე ვთქვათ, კალბატორის მოახერხეს, ხო, ქვაბს თიშავთ, კეტავთ არსებულონკავს, კეტავთ არსებულონკავს, გამოიღებთ ეს იქნება პრინციპში, გამოურიცხეთ ფილტრი, ყველაფერი ჭუჭყი უკვე შეგთავს, ვინაიდან მაგნიტი არ მისცემს იმის საშუალებას შლამს, ხო, შემცველობაში ის მაგნიტიზირებული მაინცაა, ის პრინციპში იკავებს აი არსებულ კოლბაში და ქვაბში აღარ მიდის და ამით ქვაბსაც ვიცავთ. ამიტომ ასეთი მიმართულებით ბარდება, ხო, ამასობაში აი ეს, ხო, გამორჩენაც იყო და ამასობაში ყოველთვის ვაყოფინებთ აი არსებულ რეზერვუარში. ამასობაში იქ წყალი არასოდეს არ უნდა იყოს, ვინაიდან თუკი უკვე წყალი აღმოჩნდა უკვე არსებულ ეგრეწოდებულ კოლბაში, რასაც ქვია დაცვა წყლის მომზადებაზე, აი ეს თვითონაც გევალაპარაკება, ხო, ხმა ეს უცად ასეთი უნდა ქონდეს, მაგრამ თუ დავინახოთ არსებულ რეზერვუარში წყალს, ეს ნიშნავს იმას, რომ უკვე დრო მოემსახუროთ, ხო, საფართველო აუს ისე როგორც ნებისმიერ უკვე კონტურებს სისტემას და ასე შემდეგ. აი ესეთი სახით უკვე შეგვიძლია დავარქოთ უკვე ამ პოსპეციფიკურ სათაურო და არსებული სისტემას გაეშვა, ჩაერთო და ჩაბარდა ფუნქციონალში.